მოგესალმებით ჩემო კარგებო, ჩემი არხის სტუმრებო, ჩემი არხის გამომწერებო. თქვენ იმყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერიათ ტაროს არხი, გამოიწერეთ, რომ არ გამოგრჩეთ ტაროს საჯარო გაშლები და აგრეთვე პირდაპირი ჩართვების დროს თქვენ საშუალება მოგეცემათ, რომ პირდაპირ ეთერში დასვათ შეკითხვა. Просто დაუსვათ შეკითხვა ტაროს და ჩემი საშუალებით მიიღოთ ინფორმაცია. აქვე გთავაზობთ პერსონალურად ტაროს გაშლას ონლაინ რეჟიმში, WhatsApp-ის ან Viber-ის აპლიკაციებით ან Messenger-ში. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343 599577343. პერსონალური გაშლების დროს თქვენ გეძლევათ საშუალება დაასვათ იმდენი შეკითხვა, რამდენიც გნებავთ და გაგცემთ ტარო, ესე იგი, გავიგებთ ტარო რა ინფორმაციას ფლობს ამა თუ იმ შეკითხვაზე. კარგით, რაც შეეხება დღევანდელ ტაროს გაშლას, ესე იგი, უნდა გაჩვენოთ პირველ რიგში აი ეს დასტა, რომელიც შევიძინე. ოშო ძენ ტარო. ეს დასტა მინდა გითხრათ, რომ გახდათ შემთთვის უსაყვარლესი და უკომფორტულესი, ვინაიდან აი რო თქვენ ძალიან ახლოს დგას ჩემთან, ჩემს შეგნებასთან, ჩემს მენტალიტეტთან. დასტას ქვია ოშო ძენ ტარო. აი, ოშო ძენ ტარო. და აქვე წერია, ესე იგი, ძენის ტრანსცენდენტული თამაში. ანუ რაში მდგომარეობს ეს? ესე იგი, როგორც ჩვეულებრივ ტაროს დასტაში, აქაც არის 78 არკანი. თითოეული არკანი მოიცავს, უფრო სწორად, დატვირთულია ინფორმაციით. ჩვენ შეგვიძლია ამოვიღოთ აქედან ინფორმაცია. თითოეულ არკანზე გავაკეთოთ მედიტაცია და რადიკალურად შევცვალოთ ჩვენი ცხოვრება. გესმით? რადიკალურად. ესე იგი, თითოეული არკანი ჩვენ გვაწოდის შეტყობინებას, ასე ვთქვათ, ქვეცნობიერის დონეზე, თუ რას მივაქციოთ ყურადღება, რისი ტრანსფორმაცია მოვახდინოთ, რა მხრივ განვითარდეთ, როგორ არ უნდა მოვიქცეთ, როგორ უნდა მოვიქცეთ და ასე შემდეგ. ჩვენი წარსულის შეცდომები, ჩვენი აწმყოს შეცდომები, როგორ უნდა ვიცხოვროთ და როგორ არ უნდა მოვიქცეთ, ასე ვთქვათ, რას მოითხოვს მომავალი ჩვენგან, აი ამ იმ მენტალიტეტის ფონზე, რა მენტალიტეტის, აი ეხლა ამ წუთას გაგვაჩნია ჩვენ. აი, მე მგონი ხედავთ, რომ ძალიან ისეთი ძალიან ორიგინალური, ძალიან მშვენიერი, ძალიან ღრმადშინაარსიანი ნახატებია და თითოეული ნახატი არის ძალიან, რო იტყვენ, ღრმადშინაარსიანი ინფორმაციის მატარებელი. ხო, აი ეს ესეთია 78 არკანი. ეხლა მე არ შევუკვები თითოეულად სათითაოდ, ასე ვთქვათ, არკანების ჩვენებას. მოკლედ, აი ესეთი დასტა ოშო ძენ ტარო და დღეს მე მინდა, რომ გავშალოთ, ესე იგი, ეს ტარო აი ასეთ თემაზე. თქვენი შეცდომა, რომელსაც ვერაცნობიერებთ, თქვენი შეცდომა ჩაფიქრებულ სიტუაციაში, რომელსაც ვერაცნობიერებთ. აი ესეთი შინაარსის არის. ამ ტაროს დასტასაც გავშლი წინასწარ უკვე შედგენილი სქემის მიხედვით და აი ამ სქემაზე იქნება განლაგებული 4 შეკითხვა. პირველი. წარსულის შეცდომების ზეგავლენა თქვენს აწმყოზე. მეორე. რა გასწავლათ,
მწარე გაკვეთილებმა. Ანუ წარსულის მწარე გამოცდილებებმა რა შეგძინათ, გესმით, რა გასწავლათ. ეს მეორე. მესამე, რა ცხოვრებისეულ გაკვეთილს გადიხართ ეხლა? მეოთხე, და რა როგორ ხვდებით მომავალს? მეოთხე. აი ესე. პირველი. პირველი შესაძლებლობები. ანუ ეს არის წარსული შეცდომების ზეგავლენა თქვენს აწმყოზე. წარსულში თქვენ თავს გრძნობდით ძალიან თავისუფლად, თქვენ გეგონათ, რომ ყველაფერი შეიძლებოდა თქვენთვის და თავს გრძნობდით თავისუფლად, ბევრი რამის უფლებას აძლევდით თქვენს თავს, ბევრი რამის უფლებას და თქვენ იქვე უნდა გცოდნოდათ, რომ რაც უფრო მეტად თავისუფლად გრძნობს ადამიანი თავს, მით უფრო მტკივნეულია მისთვის როიტყვენ დაცემა. ამიტომ ყოველთვის ზომიერება არის საჭირო. თქვენი შესაძლებლობები მართლაც დიდი იყო. აბა ახლა ვნახოთ, რა გასწავლათ მწარე გაკვეთილებმა. რა გასწავლათ მწარე გაკვეთილებმა. განსაცდელები, რომლებიც თქვენ წარსულში შეგხვდათ, როიტყვენ, აი ქაოსის შექმნა თქვენს გონებაში, არეულობა, შეიძლება ითქვას ძალიან დაგროვილია თქვენი გონება აი ამ არეულობით. თქვენ უნდა მოახდინოთ გადაფასება ბევრი რამის და უნდა ჩაუღრმავდეთ თქვენს თავს მედიტაციის საშუალებით. ამ მოთხოვნას გიყენებთ, აი ეს არკანი, მედიტაციის საშუალებით ჩაუღრმავდით თქვენს თავს, თქვენს გვეცნობიერს, რომ რა შეასაქმე, რა გააკეთეთ ზედმეტი, რა მოიმოქმედეთ თქვენი თავის საწინააღმდეგოდ, ასე ვთქვათ, და როიტყვენ გააცნობიერეთ საკუთარი თავი, შეიცანით, გესმით, საკუთარი თავი, გონების თვალით იმოგზაურეთ თქვენს წარსულში. აი ამას კარნახობთ ეს არკანი. შემდეგ მესამე. რა ცხოვრებისეულ გაკვეთილს გადიხართ ეხლა? რა ცხოვრებისეულ გაკვეთილს გადიხართ ეხლა? თქვენ ხართ ამ ქვეყნად, ესე იგი ცხვრის ქურქში, ცხვრის ქურქში გახვეული, ასე ვთქვათ, როიტყვენ ხოლმე მგელი, ხო? მაგრამ არც მასე არ არის. თქვენ გულით ხართ, როიტყვენ, აი სულით და გულით, სულით ძლიერი ადამიანი ხართ, ძლიერი. მაგრამ თქვენ ყოველთვის რაღატომღაც თქვენი თავი გეგონათ უფრო ცხვარი. როიტყვენ, უფრო სუსტი. მაგრამ აბა შეხედეთ თქვენს თავს, უფრო ჩაწვდით თქვენ თავს, თქვენ მართლაც შეგიძლიათ უფრო მეტი ვიდრე მთელი ცხვრის ფარა. გესმით, თქვენ ერთ ლომს უფრო მეტი შეგიძლიათ ვიდრე თელ ცხვრის ფარას. თქვენ არ ახართ ცხვარი, რომელიც შეიძლება მრავალ ცხვარში იყოს. თქვენ ხართ ლომი, რომელიც დადის მარტო და მშვენივრად შეუძლია მას საკუთარი თავის დაცვა. მეოთხე, როგორ ხვდებით მომავალს, რა გამოცდილებით? აი ამოვიდა სიცარიელე. ეს ძალიან ისეთი მრავლისმთქმელი არკანია. აქ როგორც ხედავთ, არაფერი არ ხატია, არაფერი, აბსოლუტურად არაფერი, მაგრამ სინამდვილეში ყველაფერი. გესმით, ეს არის არკანი, რომელიც მეტყველებს ყველაფერზე და ამავე დროს არაფერზე. აქვე ძალიან კარგი იქნება, რა თქმა უნდა, როგორც ყველა არკანის შემთხვევაში, მედიტაცია გააკეთოთ, ჩაუღრმავდეთ თქვენს თავს და თქვენ აუცილებლად მიაგნებთ გზას, თუ როგორ შეხვდეთ მომავალს. გესმით, როგორ შეხვდეთ მომავალს. კიდევ გიმეორებთ, ეს არის არკანი, რომლის მნიშვნელობა არის არაფერი, მაგრამ სინამდვილეში ის არის ყველაფერი, ყველაფრის მომცველი, გესმით? და ამიტომ აი ასეთი
რო იტყვენ ასეთი განწყობით, რომ არაფერი, მაგრამ სინამდვილეში ყველაფერი, აი ესეთი მედიტაცია ჩაატარეთ თქვენს თავზე და გააცნობიერეთ თქვენი ყოველი ნაბიჯი, შეიცანით თავი თქვენი. აი ამას გვასწავლის ოშო ძენტარო, რომელიც ძალიან ღრმა აზროვნებას მოითხოვს ჩვენგან. როიტყვან, შეიძლება ითქვას, თითოეული არკანი არის სულის მკურნალი. სულის მკურნალი, ჩემო კარგებო, არ ვაზვიადებ, ეს აღფრთოვანებული ვარ პირდაპირ. ყოველი არკანის ინფორმაცია იმდენად ღრმა არის, იმდენად შინაარსიანია, რომ აი რომ არ ჩაუკვირდეთ, რომ არ ჩაღრმავებას ითხოვს და აი ეს ჩაღრმავება, გესმით, აი ამ სიღრმეებში, ამ შინაარში, ამ ინფორმაციაში ისეთ სიამოვნებას გვრის ადამიანს, რომ თითქოს აი თითოეული არკანი არის ჩემეული, გესმით, აი იმდენად ცხოვრებისეულია, იმდენად რეალურია. ასე რომ, ჩემო კარგებო, აი ეს გაშლა, აი ეს ვარიანტი, ვინც ახლა მე მისმენს და ვინც ახლა აი ამ ვარიანტს უყურებს, ხო, მოითხოვს ტაროს, აი ეს ვარიანტი მოითხოვს ადამიანისგან, მსმენელისგან მედიტაციურ ჩაღრმავებას, საკუთარ თავში გაცნობიერებას, წარსულის შეცდომების გაცნობიერებას, აგრეთვე საკუთარი თავის შეცდომების გაცნობიერებას, გაანალიზებას, რომ ზედმეტი ყველაფერი, აი ეს ზედმეტი რაღაცები ხარახურა განდევნონ საკუთარი თავიდან, გესმით, და რომ გაანთავისუფლონ გონება იმისათვის, რომ ახალი აზრებით, ახალი პოზიტიური, როიტყვენ, მიზნებისთვის იყოს ადგილი მხოლოდ და არა აი ამ ხარახურასთვის, გესმით, აი ამ დაძველებული, მოძველებული განცდებისთვის. და აგრეთვე აი ეს განპირობებულობა, აი ეს არკანი, რომელიც კიდევ გიმეორებთ როგორც რეზიუმეს სახით, რომ თქვენ როგორც პიროვნება არ ხართ ერთი ცხვარი, რომელიც ფარასთან ერთად მოძრაობს, არამედ თქვენ სულით ხართ იცე ადამიანი, რომელსაც თავისუფლად შეუძლია დიდებული ლომივით იმოქმედოს, საკუთარ თავში დარწმუნებული, საკუთარ სიძლიერეში დარწმუნებული. და რაც შეეხება ბოლოს, როგორ ხვდებით მომავალს, არაფერი, ამავე დროს ყველაფერი, რომელიც არის სრული აბსოლუტი, და ამაზე თქვენ უნდა გააკეთოთ აუცილებლად, სათითაოდ ყველაფერს ამეებს უნდა გააკეთოთ მედიტაცია და თქვენ აუცილებლად მიაგნებთ იმ ჭეშმარიტ გზას, რომელიც გზითაც უნდა იმოქმედოთ მომავალში. აი ესეთი იყო ოშო ძენტაროს აი ეს ვარიანტი და მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, კარგად ყოფნა და საკუთარი თავის შეცნობა. გესმით, საკუთარი თავის შეცნობა, როცა ადამიანი საკუთარ თავს შეიცნობს, ის უამრავ რაღაცას აღმოაჩენს თავის თავში. ხო, აღარ გავაგრძელებ ახლა ამ დასტის კიდევ ხელახლა განმარტებას. გისურვოთ ყველაფერს კარგს, ჯანმრთელობას, ბედნიერ მომავალს, წარმატებას, როგორც ფინანსური წარმატება, აგრეთვე პირად ცხოვრებაში წარმატებას გისურვებთ და ღვთის მფარველობა გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე. დააკომენტარეთ ვიდეო და კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, გთავაზობთ პერსონალურად ონლაინით ტაროს გაშლას. ვიქნებით მხოლოდ მე და თქვენ, თქვენ დასვათ შეკითხვებს, მხოლოდ ტარო გიპასუხებთ. მე ვიქნები მხოლოდ შუამავალი თქვენსა და ტაროს შორის. შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577 43. 599577 43. მომავალ შეხვედრამდე.